მადლობა საერთაშორისო მთავარი 6 საათზე ახალ ამბებს თათია წოწონავა გადაცნობთ. Საგარეო საქმეთა სამინისტრო მექსიკის საზღვართან ქართველების გატაცების შესახებ პირველ განცხადებას აკეთებს. დიპლომატიური უწყება მთავარი არხის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას არ უარყოფს და წერს, რომ საელჩო მექსიკის საიმიგრაციო სამსახურთან კავშირზეა და მოქალაქეების ადგილსამყოფელს არკვევს. Ჩვენი ინფორმაციით უკვე 3 დღეა 30-მდე ქართველი მექსიკურ ნარკოკარტელს ყავს დაკავებული. Არსებული ინფორმაციით გამტაცებლები მძევლების გათავისუფლების სანაცვლოდ 90,000 დოლარს ითხოვენ. Ვრცელდება ცნობები, რომ მძევლად ყავთ აყვანილი ქალებიც, თუმცა უცნობია გატაცებულებს შორის არიან თუ არა ბავშვები. Ნათია ქოქოსაძე არკვევს მექსიკის საზღვართან მასშტაბური გატაცების დეტალებს. Ნათია, უფრო კონკრეტულად რას წერს საგარეო საქმეთა სამინისტრო, რომელიც მთავარი არხის მიერ გავრცელებული ინფორმაციის შემდეგ იძულებული გახდა რეაგირება მოეხდინა. Tatia, როგორც ჩვენ აღნიშნე, ნამდვილად საგარეო საქმეთა უწყება იძულებული გახდა მას შემდეგ, რაც ჩვენ მთავარმა არხმა გავავრცელეთ მომხდართან დაკავშირებით ინფორმაცია, გავრცელებინათ თავადაც განცხადება და გამოხმაურებოდნენ საბოლოოდ ფაქტს, რომლის შესახებაც ჩვენ უკვე დილიდან უყვებით. Საგარეო საქმეთა სამინისტრო გავრცელებულ განცხადებაში წერს, რომ აქტიურ კონტაქტში არის საქართველოს საელჩო მექსიკაში საიმიგრაციო სამსახურთან იმისთვის, რომ დაადგინოს გატაცებული საქართველოს მოქალაქეების ადგილსამყოფელი და მათი მდგომარეობა. Მხოლოდ ეს მწირი ინფორმაცია გავრცელა საგარეო საქმეთა სამინისტრომ და ნახოთ რა რეაგირება ექნება უწყებას და საბოლოოდ შეძლებს თუ არა საქართველოს დიპლომატიური უწყება მექსიკაში საიმიგრაციო სამსახურთან კონტაქტის დამყარებას და მომხდართან დაკავშირებით რაიმე დამატებითი ინფორმაციის მოძიებას. რაც შეეხება მომხდარს, ჩვენ დღეს შევიტყვეთ რამდენიმე საათის წინ მომხდარის შესახებ და ბუნებრივია პირველ რიგში დაუკავშირდით იმ ადამიანებს, ვინც სოციალურ ქსელში არცელებდნენ ინციდენტის შესახებ ინფორმაციას და ეს ადამიანები არიან სწორედ გატაცებული ქართველების ახლობლები, მეგობრები და ოჯახის წევრები. ყველა მათგანი ყვება თითქმის ერთი და იმავე ისტორიას, რომ იციან მხოლოდ ის, რომ 30 საქართველოს მოქალაქეა გატაცებული მექსიკაში. ისინი არალეგალური გზით გადავიდნენ, გადაკვეთეს საზღვარი და სწორედ მექსიკის გავლით ცდილობდნენ შტატებში მოხვედრას. აი ამ პროცესში ისინი დააკავა მექსიკურმა კრიმინალურმა დაჯგუფებამ, ეგრეთ წოდებულმა ნარკოკარტელმა, რომელიც ამ ადამიანებს გათავისუფლების სანაცვლოდ ახლა გამოსასყიდის სახით 90,000 ამერიკული დოლარის მიღებას ითხოვს. დაკავებული გატაცებული, უფრო სწორად ადამიანების ოჯახის წევრები ამბობენ, რომ გატაცებულებთან ერთად არიან კიდევ სხვა ადამიანებიც და საბოლოო ჯამში 120 ადამიანი არის ახლა ტყვეობაში. ისინი ერთ-ერთ სარდაფში ჰყავთ კრიმინალებს გამოკეტილი და მათზე ფიზიკურ ძალადობასაც ახდენენ. ცნობილია ისიც, რომ გატაცებულთა შორის არიან ქალებიც, თუმცა უცნობია ინფორმაცია იმის თაობაზე, არიან თუ არა მათ შორის ბავშვებიც. Სწორედ ამ ინფორმაციას გვიყვებიან და გატაცებულთა ოჯახის წევრები. ისინი ამბობენ, რომ ბოლო ინფორმაცია 2 დღის წინ ჰქონდათ მათ, ბოლო კომუნიკაცია და გატაცებულებთან. ამის შემდეგ უკვე მათი კვალი გაწყდა და სწორედ გუშინ გვიან ღამის საათებში გაიგეს მათ მომხდარის შესახებ მას შემდეგ, რაც გატაცებულთაგან ერთ-ერთს დამკავებლებმა მისცეს ნებართვა, რომ გამოეყენებინა მცირე ხნით მობილური ტელეფონი და დაკონტაქტებოდა საკუთარ ოჯახის წევრებს. სწორედ ტყვეობაში მყოფი ერთ-ერთი ქართველი წერს ოჯახს მომხდარის შესახებ და იმ პირობების შესახებ, სადაც ახლა მათ უწევთ ყოფნა. ასევე და გატაცებულთა ოჯახის წევრები ამბობენ იმასაც, რომ საქართველოს საელჩოსგან მათ კონკრეტული პასუხები არ მიუღიათ და ისინი სთხოვენ საქართველოს ხელისუფლებას და ასევე საქართველოს დიპლომატიურ უწყებას მექსიკაში დახმარებას და ფაქტზე რეაგირებას. სადღაც სარდაფში არიან გატაცებულები, ჩაკეტილებიან სარდაფში, რაღაც თანხას ითხოვენ, როგორც მეუბნებიან არიან რაღაც საშინელ პირობებში არიან. Da, nu, ფაქტიურად ეშინიათ, ხა, იარაღებით დარბიანო და ძალიან ცუდ სიტუაციაში ვარ თუ რა. Მე მგონია ესეთ დროს, აი არ ვიცი რა, ყველანაირად უნდა შეეცადოს ხელისუფლება, რომ ჩაერთოს ყველა გზა უნდა გამონახოს, რომ ეს ადამიანები უნებლები დაუბრუნდნენ ჩვენს ქვეყანას რა. არის 30 ქართველი, სულ არის 120 ადამიანი გატაცებული. Მაგრამ ამ 120 ადამიანში 30 არის ქართველების ჯგუფი. მომხდართან დაკავშირებით რამდენიმე ვერსია ვრცელდება. ერთ-ერთი ვერსიის თანახმად მექსიკაში მყოფი კრიმინალური დაჯგუფება, ეგრეთ წოდებული ნარკოკარტელები, ხშირ შემთხვევაში სწორედ ასე იღებენ ფინანსურ შემოსავლებს გარდა ნარკოტიკული საშუალებებით უკანონო ვაჭრობისა. ისინი ხშირ შემთხვევაში იტაცებენ მოქალაქეებს, ადამიანებს და მათი გათავისუფლების სანაცვლოდ იღებენ გამოსასყიდს და სწორედ ასე ფუნქციონირებს ეს დანაშაულებრივი დაჯგუფება. არსებობს ასევე მეორე ვერსიაც, რომელზეც საუბრობენ მექსიკაში მყოფი
ყოფი საქართველოს მოქალაქეების ახლობლები და ეს მეორე ვერსია უკავშირდება იმას, რომ სავარაუდოდ კრიმინალური დაჯგუფება, ეგრეთ წოდებული ნარკოკარტელი არის აქტიურ კომუნიკაციაში და კავშირში იმ გადამყვან ორგანიზაციებთან თუ ფიზიკურ პირებთან, რომლებიც მუშაობენ სწორედ მექსიკის საზღვარზე საქართველოს მოქალაქეების არალეგალურად გადაყვანაზე გარკვეული ფინანსური ანაზღაურების სანაცვლოდ და ასეთი რამდენიმე ორგანიზაცია არსებობს. Ჩვენ ვცდილობთ ბუნებრივი ამათთან დაკავშირებას, თუმცა ისინი ჯერჯერობით ჩვენთან კონტაქტზე არ გამოდიან. Ერთ-ერთი მექსიკაში მყოფი საქართველოს მოქალაქის ოჯახის წევრი თავართან ინტერვიუში დეტალურად იხსენებს, თუ როგორ ვითარდებოდა პროცესები მას შემდეგ, რაც მისი ოჯახის წევრი ორ მცირეწლოვან შვილთან ერთად მექსიკაში არალეგალური გზით გადავიდა. ის ყვება, რომ ერთ-ერთმა გადამყვანმა ის გადამყვანი მას დაეხმარა საზღვრის გადაკვეთაში, თუმცა მექსიკაში ერთ-ერთ სოფელში ის დააყოვნეს მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად და ეს სწორედ აქედან იწყება მოვლენათა ჯაჭვი, კერძოდ ამ გადამყვანსა და ეგრეთ წოდებულ ნარკოკარტელს შორის იყო გარკვეული უთანხმოება და დაპირისპირება, სავარაუდოდ თანხასთან დაკავშირებით. და ადამიანი, რომელიც მექსიკაში მყოფი ქართველების ახლობელია, ჩვენთან ინტერვიუში საუბრობს იმაზე, რომ დიდი ალბათობით ეს გატაცებაც უკავშირდება ეგრეთ წოდებული გადამყვანებისა და ნარკოკარტელთა შორის არსებულ კავშირებს და ახლა საჭირო არის, რომ შესაბამისმა უწყებებმა გამოიჩინონ დროული რეაგირება და საჭიროა, რომ მომხდარზე დაიწყოს გამოძიება. Ისინი ჩავიდნენ ესპანეთში, ესპანეთში დამკვეთრი ხავთ, მაგათ ანა მარია არის ესეთი, მათ ჩაიყვანა თვითონ ჩააცილა კოლუმბიაში და კოლუმბიიდან მერე უკვე ესე ანაწილებს რა, ნაწილ ზოგი კოლუმბიიდან, ზოგი ნიკარაგუიდან შეყავთ მანქანებით მექსიკაში, იმიტომ რომ ამათ ხო მექსიკის ვიზა არა, ამის ესე შეიყვანა. Am zis, Krișca are viața. Nu are viața, ce vine, ne se ne, nu la viața e cu zani. Dau ce bitare, ce mi frăsi cu gura. Ce îmi vași șanși a care e. Bă, unde bătne în satul ăsta, că și oată. Mă cala cheptan, ara pe de imat, imat condat, gata, poate. Problematore, mă cala cheptan, pitul amat, ara, bau stage, am lebi miutale, și-a crezut, dar ne-am să vii de la vață. M-am gândit, și oră, i-i cu lene, mi s-o părți, iar ufă, nichida. Ele, americii s-a iotros, mi-i cerez, pe la fel, gata, uzam, ne-am să aici, zbuier, mi-i stă, pe la fel, dar mi-a utcare, ai zis, bă, mare, bă, da, tu, i-i cneba, ta, na, pe tot, da, da, uf, mă rog, la vață, ro, va, ce, rutez, i-ați grijă, tu, la vață. Mașase me maqrobels kidev ertkhol shevaxsenebt, rom am droistvis arsebuli informatsiit, chvens khelt arsebuli informatsiit da aseve socialur kselshi gartselebuli chanatserebisa da mimoceris amsakhvelis skrinebis mikhedvit, es adamianebi, gatatsebuli adamianebi bolos kontaktze gushinguian gamit gavidnen ojakhis tserebtan, amis shemdeg mat savaraudot isev chamortos telefonebi gamtatseblebma da jerjerobit ojakhi qual vera kherkhebs, ojakhebi qual vera kherkheben am adamianebtan dakavshirebas getqvit kidev ertkhol imasats rom gatatseb არის 30 საქართველოს მოქალაქე, თუმცა არს კიდევ არიან სხვა ადამიანებიც, სხვა ქვეყნის მოქალაქეებიც, ჯამში 120 ადამიანი იმყოფება ბოლო ინფორმაციით ნარკოკარტელის ტყვეობაში და კრიმინალური დაჯგუფება მათი გათავისუფლების სანაცვლოდ 90,000 ამერიკულ დოლარს ითხოვს. გამოსასყიდის სახით ცნობილი არის უკვე საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს პოზიციაც, როგორც მათ გაავრცელეს განცხადება. ისინი კომუნიკაციაში არიან მექსიკის საიმიგრაციო სამსახურთან და ნახოთ, როგორ განვითარდება ლენები, რამდენად შეძლებენ ისინი კონტაქტის დამყარებას და მომხდარის შესახებ დამატებითი დეტალების გაგებას. ჩვენ ვცდილობთ გავიგოთ უფრო მეტი ამ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ შემდგომ გამოშვებაში შევეცდებით, რომ მეტი დეტალი მოვიყვეთ მაყურებელს. მადლობა. მექსიკაში ქართველების გატაცების დეტალებზე ნათია ქოქოსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Პროტესტის მეოთხე დღე ჭიათურაში მაღაროების ნაწილი ამ დრომდე პარალიზებულია. სოფელ შუქრუთის მოსახლეობა კომპანია ჯორჯიან მანგანეზის კერძო საკუთრების განადგურებაში ადანაშაულებს. ადგილობრივების თქმით, კომპანია წლების განმავლობაში მათი საცხოვრებელი სახლების ქვეშ მიწის სიღრმეში მანგანუმს მოიპოვებდა, რის გამოც სახლები დაზიანდა და საცხოვრებლად უვარგისი გახდა. სახნავსათესი მიწები კი დაიმეწყრა. პროტესტის მონაწილეები კომპანია ჯორჯიან მანგანეზისგან კომპენსაციას ითხოვენ. Ირაკლი ვაჩიბერაძე მოგვიყვება უფრო მეც პროტესტის მონაწილეების მთავარი სათქმელის შესახებ.
Siaturis municipalitetis sopel Shukruchi uțuate proteste grzeldeba. Mosahleoba sadgelze karuebiavt gashlili da perimetrze 24 saatiane aktsiebs martaven da magharuebs mushaobis sashualebas aratsleven. Adgilobruebi kompania Georgian Manganes tkhoven rom dazdaralebuli ojakhebis soplidan gasakhleba moxtes. Aktsiis monatsilebis tkmit mati kerdzo sakutrebis kwesh mitsisighmeshi kompania manganums moipovebda ris gamot sakhlebi daibzara da satskhovreblat sashishi da uvargisia. Aseve დამეცხრილია სახნავსათესი მიწები და ეზოები. Ადგილობრივების თქმით, კომპანია მათ ადეკვატურ კომპენსაციას არ აძლევს, რის გამოც ისინი უცხოთ აქციებს აგრძელებენ. Am წუთში ისეთი პროცესია შეუთავსებელი, რომ საცხოვრებელი აღარ შეიძლება იცხოვრო უკვე მოკლე ხანში გასასახლებლები ვართ იქიდან და ამ წუთში რაც არ იღებს თავის თავზე პროცესი კარგახნის დაწყებული აქ, მაგრამ ეხლა სულ შეურცევადი პროცესია ისეთი, რომ შეიძლება აღარც იცხოვრებოდეს სოფელში. Magram, ჩვენ გავხვდა იძულებული ამ წუთში კომპანია დაგვირგვია ყველანაირი ხელშეკრულების პირობები. Მე ვარ ის ერთ-ერთი ქალი პირამოკერილი რო ვიყავი და ხელშეკრულება დადებული და დღემდე გაუსწორებელი რო ვარ. Მოთხოვნა გქონდა რომ ზარალი აენაზღაურებინა და ზარალი არ აქვს, ერთი ლარი არ ამაკ აღებული. სოფელი არის კატასტროფის წინაშე. Საერთოდ ჰაერში დგას სახლები. Გაცემა უნდათ ნაწილ-ნაწილ მიცეს, გადაკიდეს ერთმანეთს ხალხი. Თან იმას ეუბნებიან, კონფიდენციალური არის, ვიდან არის ეს და ვისთვის არის დასაფიციესი, არ ვიცი. Აძლევენ 5000, 10000 ლარს, როცა საცხოვრებელზე არის საქმე. Რა წუთში ჩავარდება? Მთლიანად სოფელი. Არავინ არ იცის. Compania Georgian Manganeshi აცხადებენ, რომ პროტესტის მონაწილეების უმრავლესობას კომპენსაცია უკვე აღებული აქვს. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი მაღარუების შეფერხების გამო გამოძიება დაიწყო. Მადლობა, ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა მთავარი სეთაში. Ძალადობაში მხელებული ჩინოვნიკები განსასჯელის სკამზე შედან. Ამის მიუხედავად კი კასპის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და აპარატის უფროსი თანამდებობებს უპრობლემო დინარჩუნებენ. Საუბარია იმ ჩინოვნიკებზე, ვინც ტელეკამერების წინ სამოქალაქო აქტივისტები საკრებულოს ხდომიდან იზოლებით გააძევეს, მუშტები ურტყეს და ერთ-ერთ მათგანს ცხვირი გაუტეხეს. გიორგი მჭედლიშვილი და აპარატის უფროსი ზურაბ ჩიტიშვილი ბრალს არ აღიარებენ და ამტკიცებენ, რომ უდანაშაულოები არიან. Შეგახსენებთ, რომ ფიზიკური ძალადობა ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელშეშლა კრიტიკულ მედიის წარმომადგენლებზე 2022 წლის თებერვალში კასპის საკრებულოში მოხდა. Ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ კი რამდენიმე დღის წინ ეს საჩივარი ოფიციალურად დაარეგისტრირა. არ ვაღიარებთ, ეგ შემდგომში. თქვენ გითხარით რა ორი სიტყვა. Ანუ უნდაგულები ვართ, რომ აქ ცემა თხებას და ტკივილების განცდას და ადამიანს, რომელსაც ხელი საერთოდ არ ხვდება და წარმოუდგენელია იმან რაიმე ტკივილი განიცხადოს პატარო სამართლე რა, ამიტომ ტკივილის მიღებას ჭირდება გარკვეული ძლიერი მოქმედების განხორციელება, კონკრეტულად დარტყმის მომენტი უნდა იყოს ძლიერი, რომელსაც თქვენ კამერებზე ვერ ნახავთ ამჯერად. Დაცვის მხარეს ჰქონდა მტკიცებულებათა დასჯვრებების შესახებ შუამდგომლობა, დამატებით ის მტკიცებულებები იყო წარმოუდგენელი, რაზეც ნებრივი ობრალდების ხარი არ დავეთანხმეთ, იქიდან გამომდინარე, რომ ამ შემთხვევაში დარღვეული იყო ფორმალური საფუძვლები, საქმეში არსებობს მთელი რიგი მტკიცებულებები, დაწყებული მოწმეთა ჩვენებებით, გამოკითხვის ოქმებით, რომლებიც ბუნებრივია წარდგებიან სასამართლოზე და მიაწვდიან სასამართლოს ობიექტურ მტკიცებულებას. ასევე არის ვიდეო ჩანაწერები, ვიდეო ჩანაწერებზე აღბეჭდილია და კარგად ჩანს ის ძალადობის ფაქტები. Ფაკეში სასმელების მაღაზია გაქურდეს, წაღებულია ელექტროსიგარეტები და 1500 ლარის ოდენობის თანხა. პრემიერ ალკოში გვიანღამით სავარაუდოდ არასრულწლოვნები შეიჭრნენ. Საქმეზე გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ ქურდობის მუხლით დაიწყო. Სასმელების ეს მაღაზია ბოლო პერიოდში უკვე მეშვიდედ გატეხეს, თუმცა როგორც პრემიერ ალკოს მფლობელი ამბობს, დამნაშავეები ამ დრომდე პასუხისგებაში არ არიან მიცემული. Premier Alko showroom მერვეჯერ გაქურდეს, გამთენიას დაახლოებით 3.5-ზე გაიხსნა, გაატეხეს ობიექტი. Ეს არის არასრულწლოვნების დაჯგუფება სავარაუდოდ, რომლებმაც კვალ მოახდინეს ჩვენი შოურუმის გატეხვა, ამას აქ უკვე სისტემური ხასიათი. Ამჯერად წაღებული არის მთლიანად სალაროს აპარატი, ელექტროსიგარეტები, თავისი სტენდით დაიწყეს გამოძიება. ამ ეტაპზე არ ვიცი რამდენად არიან ისინი იდენტიფიცირებული. ები ველოდებით მათგან შემდგომ ნაბიჯებს. ჩემი ვარაუდით ამ ადამიანებს ალბათ ვიღაცა კრიმინალები იყენებენ იმისთვის, რომ მსგავსი რაღაც მოახდინონ, იმიტომ რომ ეს მარტო ჩვენი ობიექტის პრობლემა არ არის.
Poliția am drum de zeps cați romalmați opelis și de tri deceram. Tavaris informații, Hon și Ojahist Evropșoristați Vabuli, Sisclianii de Aperispire, Bismizezi, opiti conflictia. Adgul obriobi, obian drum, sanadiro topice, iar republicații, devnil ta de sahleba și guian ramit mi vide, dar opil meu glestan sau barisurta. Tumța mașem de grați opil masi de drma, uariganați hada, man topidan ram de germega isrolada, opilis și de tri decera. Taci relicali am droistuis clinica și agada guanili, misițos hle saptre, are mucreba. Adgulobriuabist, cum opil meu gleb și oris conflictiți ar sluși ți o dat solit semis ca mogați pe robitim și au riconda. Mă uctar ze gamu zie pa geam telobis ca în zrah mzime de azi ne bismuclit ardat scapul. Me medzina ha o tași da lați hahte boda megona ha gasola i otura i o magdeni arbiți. Da gamu ardi da e gama sunt unebi arga o care da es care ta romi vida isia care bidat solul pe zeț mohta și gamu atara karma. Cu e vidia. Kali sadari, tachirili? Kali ucanari, sam amat gila stachirili, da gada guanilia sa, honidan mași kutash. Ras mutlou da, rasta. Ras mutlou da, ha, da cile bule bi, uenda, ravici, rodalia, ramohta, ravici, ja, ha, me, albat, mi to mo varda, nasu am dvomare obași, gotuara, ras mutlou da, ha, ra unda mo et ho, ha, pul, zara, mesara, albat, ravici. Da, Zei conese, am ușurat de tandemit. Ahmati, dar nu ne mai merge pe ce se găsește și ne pirami tot așa. Mai pe care bau și eu, asta se simte sutita, care targam sulu. Rogor aghmochenda Kremlis kadri David Khidashali kveqnis strategiul saministroshi. Qopili premieri da tavdatsvis ministri mtavari arxis mier gavtsalebul skandaluri informatsiaze 2 dghia dums. Irakli Gharibashvilis dges regionshi traditsiuli shekhvedra unda gaemartta da mediastanats kommentari gaeketebina tumtsa. Gairkva rom partiul aktivtan shekhvedra gadaido. Khidashali skandaltan dakavshirebit ki bevri kitkva amdromde pasukh gaucemelia. Deputatebi tavdatsvisa da sagareo sakmeta saministros mimartavin da tsdiloben Gargoyan, Rashid Ashchirda, pro-rus businessman, tavdatsvis saministroshi, ofitsialuri tanamdeboba. David Garagis, sakmeze, rogorc fizikul pirs, ise sheldo, rchevis micema, tavdatsvis saministroshis da, ministris rchevlis rangi, Rashid Ashchirda, am shetkhovashi, tavdatsvis saministros, misvis mienjebini, mit upro imkvonze, rom is aris Rusetis Federaciis mokhalakhets, savaraudot iseve, rogorc Rusetis sancțiilebuli, Rusetis sancțiilebuli piri se Dushenkovis business partneri, am atsemulobași, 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 am კითხობს შესაბამის უწყებებში და ამავდროულად ვითხოვთ გამოძიების დაწყებას იმისათვის რომ გაირკვეს ხიდაშელი საქართველოს სახელით რა მოლაპარაკებებში იყო ჩართული მოლაპარაკებებში ბიზნესის კუთხით მოლაპარაკებებში აფხაზეთის კუთხით იყო თუ არა ეს ჩვენი ქვეყნის ეროვნული მედეგობისთვის საფრთხის შემცველი და ასეთი კანდიდატურა როდესაც დაინიშნა თავდაცვის სამინისტროში მრჩევლის პოზიციაზე ministris მრჩევლის პოზიციაზე გაი era tu ara man usaptkhoebiti filtri da vin gasca dashueba misi kandidaturis am postse danishvistvis es ari konkretuli magaliti imis tu rogor chaeria archevnebshi rusati sakartvelos saparlamento nishnolovan archevnebshi 20-20 tsels rodesa tsina sarchevno kampaniya da igegma rusati spetsamsakhurebtan ertat da gansakutrebit esekheboda gareji sakartvelos kampanias romelits იყო თავიდან ბოლომდე რუსეთის და მათ შორის საქართველოს ხელისუფლების ერთობლივი ღონისძიება, საინფორმაციო ოპერაცია, რომელიც განახორციელა სწორედ ხიდაშელმა. ჩემთვის ეს არის ინფილტრაციის უმაღლესი დონე, იმიტომ რომ ხიდაშელი არ წარმოადგენს მხოლოდ ადამიანს, რომელიც ბიზნესთან არის დაკავშირებული რუსეთში. ეს არის ადამიანი, რომელსაც რა თქმა უნდა კავშირები აქვს სპეცსამსახურებთან.
Orșabat, Sakartvelos, NATO-s generaluri mdivani ețueva alianțis mier gavrțelebul განცხადებაში წერია, რომ Jens Stoltenbergi, Sakartvelos prezidentsa da premier-ministr shexvteba. Ra aqvs atkmeli NATO-s Washingtonis saiubileo samitamde generalur mdivans shexvedrebis shemdeg gaxteba tsnobili. Dagegmelia NATO-s generaluri mdivnisa da mtavrobis metauris ertobliwi preskonferentsia, romelits Tbilisis droit 4-is nakhevardze gaimarteba. Putinis archeonebs rusetshi sakartvelodan chasuli prorusebi aguirdebian. Rusuli mediis informatsiit damkvirobelta jgupshia Primakovis sakhelobis tsentris khelmzvaneli Dimitri Lortkipanidze. Asave Mikhail Zhgenti, romelis organizatsia Solidaroba mshvidobistvis taumchdomaria. Bunebrivi katastrofebis sametsniero tsentris doktori Temur Maisuradze da analitikuri tsentris Express Plusis sarmomadgeneli Vaso Kapanadze. Prorusebi rusul mediastan aktivrad urtiertoben da rogorc Dimitri Lortkipanidze propagandistebs ganutskhada archeonebs Nu bim șuit gare moși magali activă pe timp din areops. Rusia agresorebis mier Mariupolis teatris da bombvidan 2 tseli gavida ocupantebma 2022 tselis 16 marts mitsastan gastore shenoba sadats bavshvebi rusul churvebs aparebnen tavs. Am dgesdan dakavshirebit Tbilisi mtskhovrebi ukrainelebi simbolurad Vaso Abashidzis sakhelobis teatrtan sheikribnen da Putinis omis mtskhovrebta khsovnas pativi miages. Mati ganzkhadebit mtelma msopliom unda gaikos rom Ruseti agresori da bavshvebis mkvlelia. Orițlis în Rusebma bombebi esroles Mariupolis teatr, sedeți da ahlobit atasi adamianim opeboda, maciori siunen baușobit. Rusetis amkmedebam uamravi adamianim schorpla, cioni performansit gundast ored esutratm soplios, romiki unen baușobi, baușobi romlebit araneir sașiș roibas arts armuat gedne rusetis tuis, gundavutratm soplios rom, tres isevi rupebian baușobi rusuli bombebis gamo, cioni isevi brzuit tavi suplebis tuis. Sustat oriț eliarat Mariupolis teatr. Trigo da bombili rusetis raketebis mier rusetis federatsiis mier da dges gvinda imbavshvebis patipsatsemat es dghe avnishnot rom gvaxsaudes rom ruseti aris terroristuli kveqana rom is klavs chven bavshvebs chven mokhalakheebs da ruseti aris agresori. Odesashi Glovis dghea zghvispira khalakze rusuli sarakedo tavdaskhmis shedegad daghupulta ritskhvi 21-amde gaizarda, kholo dashaobulta raodenoba 73-amdia. Daghupulta shoris arian ekimi da mashvelits, isini apetkebis shemdeg samashvelo operatsiashi monatsileobnen, ra drosats kidev erti sheteva ganxortsielda. Ukrainis sheiaragebuli dzalebis tsnobit saokupatsio dzalebma Odesaze Iskanderis raketebit miitanes Ierishi. Ukrainis prezidentma Volodymyr Zelenskim mimartvashi Odesis dabo Bombas, nazir le bistalie, nazir luri dart mauzoda. Misit kmet nangreve biskoș adamiene psandrom de ECB. Odesashi ჯერ კიდევ გრძელდება სამაშველო სამუშაოები და დახმარება რუსული სარაკეტო დარტყმის შემდეგ. Ამ ნაწილების ძალიან ნაძირლური დარტყმის შემდეგ ორი რაკეტიდან მეორე მაშინ მოხდა, როდესაც ადგილზე მაშველები და ექიმები მივიდნენ. დაღუპულთა და დაშავებულთა შორის არიან სასწრაფო დახმარების მედიკოსები, საგანგებო სიტუაციის სამსახურის მაშველები. უსამძიმრებ ყველა ნათესავსა და ახლობელს. Ათობით დაჭრილია. ნანგრევების ქვეშ გრძელდება ადამიანები. Zebna, ჩართულია ყველა საჭირო სამსახური. Საოლქო ხელმძღვანელობას ყველა დაშავებულის ბოლომდე დახმარება დავავალე. Ჩვენი თავდაცვის ძალები აუცილებლად გააკეთებენ ყველაფერს, რათა რუსმა მკვლელებმა ჩვენი სამართლიანი რეაქცია იგრძნონ. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი ეთერში უკვე 9 საათზე ნინო სამყურაშვილთან ერთად ძალიან საინტერესო თემებით დაგიბრუნდებათ. Მე კი გემში დაბრუნდება.